მოგესალმებით, მე ვარ იანთაძე და თქვენ უყურებთ პოდკასტს ციტატა. პოდკასტის დღევანდელი ეპიზოდის ციტატა ასე ჟღერს. ადამიანის მთავარი ღირსება ის არის, რომ მას შეუძლია საკუთარ თავს გაუწიოს წინააღმდეგობა. ციტატის ავტორია მე-18 საუკუნის ინგლისელი ლიტერატორი, ლექსიკოგრაფი და პოეტი სამუელ ჯონსონი. სანამ მთავარ სათქმელზე გადავალ, ტრადიციულად შეგახსენებთ თხოვნას, რომ გამოიწეროთ ციტატა და შემომიერთდეთ აქ ამ პლატფორმაზე. დღევანდელი ციტატის მიხედვით, სამუელ ჯონსონი ადამიანის მთავარ ღირსებად იმას მიიჩნევს, რომ მას შეუძლია საკუთარ თავს წინააღმდეგობა გაუწიოს. ფსიქოლოგები ამ ფრაზას ალბათ ბევრნაირად განმარტავენ, მაგრამ ჩემთვის ძალიან ძვირფასია შინაგანი სიმშვიდე და ამიტომ არ მომწონს, როდესაც ადამიანს საკუთარ თავთან დაპირისპირებისკენ, საკუთარი თავის მიმართ წინააღმდეგობის გაწევისკენ მოუწოდებენ. მაგრამ მეც შემიძლია ჯონსონის ციტატას დავეთანხმო, თუ ამ ფრაზას თვით დისციპლინას დავუკავშირებ. ცხადია, თითოეულმა ჩვენგანმა იცის რა განცდა, როცა ძალიან გეზარება იმის კეთება, რაც აუცილებელია და პროკრასტინაციას უწოდებენ იმ დამოკიდებულებას საქმის მიმართ, როცა ყველაზე ძნელად შესასრულებელ სამუშაოს სამომავლოდ გადადებ და მერე თუ კიდევ მოგეცემა საშუალება გადადებ და გადადებ. რადიო თავისუფლების ბლოგში სანდრო გვინდაძე წერს ციტატა. თუ მუშაობას სქროლ ვაგირჩევნიათ და თან ამის გამო თავსი დანაშაულებთ, იცოდეთ, რომ მარტო არ ხართ. მილიონობით ადამიანია თქვენ დღეში. ციტატის დასასრული. სანამ გავიგებდი, რომ პროკრასტინაცია არსებობს, საქმის გადადება სიზარმაცე მეგონა, მაგრამ სიზარმაცე და პროკრასტინაცია სრულიად სხვადასხვა რამ ყოფილა. სიზარმაცეს თურმე ის იწვევს, როცა ადამიანს მოტივაცია არ გააჩნია რამე გააკეთოს და პროკრასტინაციის დროს კი ადამიანმა ძალიან კარგად იცის, რომ რაღაც საქმე არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ფეხს ითრევს. ჯერ სხვა ადვილ საქმეებს მოათავებს, მაგალითად იფიქრებს, რომ აი დასარეკი მაქვს, როგორ დამავიწყდა, შემდეგ იფიქრებს, რომ აი ახლა ჩემ ტვინს ერთი კარგი ყავა მოუხდებოდა და ასე შემდეგ. სანდრო გვინდაძის ბლოგში ისიც წერია, რომ ფსიქოლოგების აზრით პროკრასტინაცია არის დამცავი მექანიზმი. ჩვენი ფსიქიკა გვიცავს იმ დისკომფორტისგან, რასაც რთული ან უსიამოვნო საქმის შესრულებისას ვგრძნობთ. და აი სად ხვდება 10-იანში მე-18 საუკუნეში დაწერილი ციტატა, რომ საკუთარ თავს წინააღმდეგობა უნდა გაუწიო. თურმე ფსიქოლოგები სწორედ ამას გვირჩევენ, რომ თითოეულ საქმეს დავუთქვათ თავისი დედლაინი, ანუ ბოლო ვადა. და ვთქვათ, რომ მაგალითად აი პირველი საქმე უნდა დავასრულო 2 საათში, შემდეგ მეორე საქმე უნდა დავასრულო 3 საათში და ასე შემდეგ. და ეს დედლაინები ადამიანს ეხმარება საკუთარ თავთან ჭიდილში. მე საქმეში დისციპლინის ადამიანი ვარ. სამსახურში დავდივარ თუ სახლიდან ვმუშაობ, კომპიუტერთან ყოველ დღე ერთსა და იმავე დროს ვჯდები და ჩემს მუშაობაში რამეს მიხდიან თუ არ მიხდიან, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ფაქტობრივად ყოველ დღე ვმუშაობ. არ არსებობს დღე, როცა მე არ ვმუშაობ. ამიტომაც ვიყავი და ვარ მშვიდად იმის შემდეგ, რაც საზოგადოებრივ მაუწყებელში ჩემი პროექტი დაიხურა და ყოველთვის ვიცოდი აი ამ ჩემი თვით დისციპლინიდან გამომდინარე, რომ რომელიღაც ნაპირზე მაინც გავიდოდი. არასდროს მავიწყდება რა მითხრა ქალბატონა ნონა გაფრინდაშვილმა ინტერვიუში. მინდა ეხლა ეს ციტატა წაგიკითხოთ და მგონია, რომ თქვენს დიდხანს დაგამახსოვრდებათ ეს ციტატა. ზოგი დუშაშს გააგორებს და რაღაცას მიაღწევს. შეიძლება არ იმსახურებდეს, მაგრამ გააგორა დუშაში. როცა ადამიანი დაუმსახურებლად რაღაცას მიიღებს, ყოველთვის თავში უვარდება. შეიძლება თავის თავს გენიოსიც უწოდოს და სხვებს ზევიდანაც გადმოხედოს, მაგრამ ეს დროებითია. ნებისმიერ მიღწევას განვითარება სჭირდება. სხვა შემთხვევაში აუცილებლად ყველაფერი დაიკარგება. ციტატის დასასრული. ეს დამოკიდებულება, რომ
ნებისმიერ მიღწევას განვითარება სჭირდება თუ არა და ყველაფერი დაიკარგება, ჩემთვის ყოველთვის იყო ნორმა და ქალბატონ ნონასთან საუბრის შემდეგ კიდევ უფრო მეტად ერთგული გავხდი თვითდისციპლინის. პროკრასტინაცია როგორ არ მიშლის ხელს, ძალიანაც მიშლის, თუმცა საკუთარ თავთან ბრძოლის იდეა მაინც არ მომწონს, მაგრამ მგონი კარგ წყალგამყოფს მივაგენი. რაღაცის კეთება თუ მინდა, მაგრამ არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ჩემი გონება მეუბნება, რომ ეხლა სხვა რამის გაკეთება უფრო გესიამოვნებოდაო, რა თქმა უნდა, ეს ყოველ დღე ხდება. მაგალითად, ვიცი რომ სარბენ ბილიკზე, რომელიც სახლში მაქვს, ყოველ დღე 1 საათი უნდა ვიარო. ეს არის ექიმის დანიშნულება, ეს არის აუცილებელი ჩემი ჯანმრთელობისთვის და ამიტომ მოტივირებულიც ვარ, რომ ეს გავაკეთო. მაგრამ აი სად მეწევა პროკრასტინაცია, რომელიც ვკარნახობს. აბა ახლა ტექსტი მაქვს დასაწერი და როგორ? აბა ახლა სადილი მაქვს გასაკეთებელი და როგორ? აბა ახლა პროდუქტი მაქვს მოსატანი და როგორ? და ნამდვილად ვიცი რომ აუცილებელია, მაგრამ ყოველთვის ხვალისთვის გადავდებ თუ რაიმე მიზეზი ან საბაბი ვიპოვე და ზოგჯერ უმიზეზოდაც. მაგრამ წყალგამყოფს მივაგენი მეთქი, რომ ვთქვი, აი რას გულისხმობდი. როცა რაღაცის გაკეთება მინდა, მაგრამ ფეხს ვითრევ, გასაგებია, რომ ჩემ თავს უნდა დავაძალო. მაგრამ როცა რაღაცის გაკეთება არ მინდა, მაშინ ჩემ თავს დავაძალო და ძალით გავაკეთებინო, ეს ჩემთვის წარმოუდგენელიც არის და მიუღებელიც არის, იმიტომ რომ თავისუფლების ზღვარი მიჯნა ჩემთვის გადის სწორედ იქ, რომ არასდროს არ გავაკეთო ის, რის გაკეთებაც არ მინდა და რის გაკეთებაც სწორად არ მიმაჩნია. გამოდის ჯონსონის ციტატას ვეთანხმები იმ შემთხვევაში, როცა რაღაცის გაკეთება მინდა, მაგრამ არ ვაკეთებ და არ ვეთანხმები, როცა რაღაცის გაკეთება არ მინდა და მომიწოდებენ, რომ მაინც გავაკეთო. აი ამ ფიქრებში ვიყავი, როდესაც ანრე მორუას ერთი ტექსტი წავიკითხე, ახალგაზრდა კაცისთვის მიწერილი ღია წერილი ცხოვრების მეცნიერებაზე. და უცებ ვხედავ, ანდრე მორუა წერს. საკუთარ თავთან განხეთქილება ბოროტების წვერვალია. აი რომელია ჩემი ციტატა. შეიძლება ვცდები, მაგრამ ასე მგონია, რომ ჯანმრთელი ადამიანისთვის ერთადერთი რისი განკარგვაც მას შეუძლია, ერთადერთი რაც მას ეკუთვნის, ეს არის მისი შინაგანი სამყარო, ეს არის მისი რეაქცია გარეთ მომხდარ მოვლენებზე და ეს არის მისი გადაწყვეტილებები. და ამიტომ მინდა, მაგრამ ვერ ვაკეთებ დამოკიდებულებასთან ბრძოლა მგონია სწორი, არ მინდა, მაგრამ მაინც უნდა გავაკეთო, დამოკიდებულება ჩემთვის არის მიუღებელი. იმიტომ რომ თუ დასრულ ადამიანს რაღაცის გაკეთება არ უნდა, მან წესით ზუსტად უნდა იცოდეს და რა თქმა უნდა იცის კიდეც რატომ არ უნდა. და აი ამ გვარი ბრძოლა, როცა შენ თავს მაინც აკეთებინებ იმას, რის გაკეთებაც არ გინდა და თან ზუსტად იცი რატომ არ გინდა, მე მგონი ადამიანს შიგნიდან ბზარავს და დასკვნა არის მარტივი. პროკრასტინაციასთან ბრძოლა არის მავნეჩვევისგან გათავისუფლება და გამყარებს პიროვნულად, ხოლო საკუთარ პრინციპებთან ბრძოლა კი განგრევს. აი ეს დასკვნა, რაც ახლა გითხარით, ჩემთვის სრულიად ნათელი არის აი ამ ორ ციტატაზე ფიქრის შემდეგ. თავიდან ასე ჩანს, რომ თითქოს ჯონსონის აზრი და ანდრე მორუას აზრი უპირისპირდება ერთმანეთს, იმიტომ რომ ერთი მოგვიწოდებს, რომ წინააღმდეგობა გაუწიე შენ თავსო და მეორე მოგვიწოდებს, რომ შენ თავთან ჰარმონია მაქსიმალურად შეინარჩუნეო. და თუ სხვა კუთხით შევხედავთ, ჯონსონის ციტატა ეხება დროებით სისუსტეებთან ბრძოლას და ეს რა თქმა უნდა სწორია. ხოლო მორუას ციტატა ეხება საკუთარი პრინციპების დაცვას, მათ ერთგულებას და რა თქმა უნდა ესეც სწორია. ვინც ჩემს ვეფხისტყაოსნის პოდკასტს უსმენს, შეიძლება ახსოვდეს, რომ ერთი გადაცემა მიუძღვენი ორ სტრიქონს პოემიდან, რომლებიც ერთი შეხედვით ერთმანეთის საპირისპიროა. როდესაც ავთანდილი ტარიელს ეუბნება, რაც არ აგწადდეს, იგი ჰქმენ, ნოზდევ წადილთანებასაო. ხოლო ტარიელი საპასუხოდ ავთანდილს ეუბნება, ჰკითხე ასთა ჰქმენ გულისა, რა გინდრა ვინ გივაზიროს.
პირველ ციტატაში გონების უპირატესობა არის ხაზგასმული და მეორე ციტატაში გულის უპირატესობა. და ვეფხისტყაოსნის ეს ორი ციტატა ძალიან წააგავს სამუელ ჯონსონის და ანდრე მორუას დღევანდელ ციტატებს. და როცა ამ ორ სტრიქონზე ვიჯელობდი თავის დროზე ვეფხისტყაოსანთან დაკავშირებით, მაშინაც ვთქვი, რომ ეს ორი აზრი კი არ ეწინააღმდეგება ერთმანეთს, არამედ ერთმანეთს ავსებს, იმიტომ რომ გონების და გულის ერთობის გარეშე არ არსებობს სწორი ცხოვრება, არ არსებობს სასიცოცხლო პრობლემების გადაჭრა და საბოლოო ჯამში არ არსებობს გამარჯვება და სწორედ ამას ეხება ვეფხისტყაოსანი თავიდან ბოლომდე. დღეს ამით დავასრულებ შაბათის ციტატის კომენტარს. იმედი მაქვს თქვენც დაგაფიქრეთ დღევანდელი თემებით. საკუთარი თავის მიმართ წინააღმდეგობის გაწევის სიკეთე რა არის და საკუთარ თავთან ჰარმონიის შენარჩუნების აუცილებლობა რით არის განპირობებული. ახლა ხვალამდე გემშვიდობებით და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ გთხოვთ ტრადიციულად გამოიწეროთ ჩემი არხი ციტატა და ასევე ტრადიციულად დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩემთან ერთად ხართ.